Напевне, Буча. Ყველაზე საშინელი რამ, რაც თითოეული უკრაინელის და მისი გულშემატკივარი სახელმწიფოს ლიდერის მეხსიერებაში სამუდამოდ დარჩა, განადგურებული ბუჩა. დღეს გმირაწოდებული ქალაქის დეოკუპაციიდან ერთი წელი გავიდა. 33-დღიანი ოკუპაციის შემდეგ ქალაქი აგრესორების სისასტიკის ყველაზე ნათელ მაგალითად იქცა. გზებზე მოკლული ხალხით, განადგურებული სახლებით და სამხედრო დანაშაულის უამრავი ფაქტით. Ახლა ვიყავი დიდების მემორიალთან, მაგარი უნდა იყო რომ გაუძლო ამ მემორიალის ნახვას. Ყველანი ისეთი ახალგაზრდები და ლამაზები იყვნენ, მათი შვილები კი ობლად დარჩნენ. დღესაც კი არ ვიშლის საწოლს, რადგან არ ვიცი როდის მომიწევს გაქცევა. Ზურგჩანთაც მზად მაქვს, ასე გვიწევს ცხოვრება. Იმდენი გარდაცვლილი ცხედარი იყო ამ ქუჩაზე, ხალხი არაფრის გულისთვის დახოცეს. Volodymyr Zelensky Buchaši stumrebtan ertad chavida. Khalakis deokupatsiisadmi mizghvel tseremonias Ukrainis prezidenti Moldovis, Sloveniis, Slovaketisa da Khorvatis liderebtan ertad daestro. Man daguputa ojakhebi daajildova da khalaks gmiris statusi mianicha. Ratom glavs Ruseti, ratom dascinis, atsamebs da aterorebs khalks. Mas unda adamianebis ghirseba gaanadguros, rom misi pasi nuli iqos, rom choulebrivi adamiani Kremlis mier kontrolirebat territoriaze iqos mtveri im adamianebis pekhkhvesh, visat zalaupleba uchiravs. Asia dges Rusetshi, magram asi arasdros ikneba Ukrainashi, arasdros ar ikneba Evropashi, im erebis mitsaze romlebits itsaven tavis uplebas rogorc dges amas chven vaketebt. Ოკუპაციას ბუჩაში 1400 ადამიანი ემსხვერპლა, მათ შორის 37 ბავშვი. Რუსების გაძევების შემდეგ ქალაქში მასობრივი სამარხები აღმოაჩინეს, სადაც 175 ადამიანი იყო დასაფლავებული. Იპოვეს საკნები, სადაც რუსები მშვიდობიან ბუჩელებს აწამებდნენ. Ამ ფონზე დღეს ალექსანდრე ლუკაშენკო ომის შეწყვეტის და მოლაპარაკებების დაწყების მოწოდებით გამოვიდა. Ბელარუსის ლიდერმა ომში დასავლეთი და უკრაინის ხელისუფლება დაადანაშაულა და რუსული ბირთვული იარაღის განლაგებას საკუთარ ქვეყანაში მხარც დაუჭირა. Прекратить надо боевые действия. Unda შეწყდეს საბრძოლო მოქმედებები, unda გამოცხადდეს ზავი ძალების გადაადგილების, საბრძოლო მასალის, ცოცხალი ძალის და ტექნიკის გადასროლის უფლების გარეშე. Ყველაფერი უნდა დადუმდეს, ყველა საკითხი, ტერიტორიული აღდგენითი უსაფრთხოების და ასე შემდეგ უნდა გადაწყდეს მოლაპარაკების მაგიდასთან, ყოველგვარი წინაპირობის გარეშე. Თუ უკრაინელები ფიქრობენ რომ გაიმარჯვებენ, სისულელეა, შეუძლებელია დამარცხო ბირთვული ძალა. Თუ რუსეთის ხელისუფლება გაიგებს რომ სიტუაცია საფრთხეს უქმნის რუსეთს დაშლით, გამოყენებული იქნება ყველაზე საშიში იარაღი. Lukashenkos მალევე უპასუხეს კრემლში. Dimitri Peskovis განცხადებით ინიციატივას ბელარუსისა და რუსეთის პრეზიდენტები მომავალ კვირას განიხილავენ, მაგრამ მოსკოვის გეგმა არ იცვლება. Спецоперация გაგრძელდება, ვიდრე რუსეთი მიზანს არ მიაღწევს. Რა თქმა უნდა, მოვისმინეთ ალექსანდრე გრიგორიძის განცხადებები. Პრეზიდენტები მომავალ კვირას გააგრძელებენ კონტაქტებს. გამართება სამეკავშირეო საბჭოს შეხვედრა. Ეს იქნება სიღრმისეულად განხილვის შესაძლებლობა, მათ შორის ამ საკითხისას. მაგრამ უკრაინასთან დაკავშირებით არაფერი იცვლება. Спецоперация გრძელდება, რადგან ეს არის ჩვენთვის მიზნის მიღწევის ერთადერთი საშუალება. Ომის 401 დღეა და რუსები კვლავ უკრაინულ დასახლებებს ბომბავენ. ზაპოროჟიეში მათ სარაკეტო დარტყმები სამოქალაქო შენობებზე მიიტანეს. Დაშავდა 5 ადგილობრივი. დონეცკის ოლქში საომარ ზონაში დარჩენილი ხალხი უსაფრთხო ადგილზე გადაჰყავთ. ქალაქი სივირსკი, საიდანაც დღეს ევაკუაცია განხორციელდა, ფრონტის ხაზიდან 10 კილომეტრშია.